დღეს ბათუმში თოჯინების თეატრის ფასადი ჩამოინრა. შენობას ამწენ დაეცა. ერთ-ერთი ვერსიით ამ წელს სიმძიმემ გადასწია და მანქანის კონსტრუქცია ფასადს დაეცა. მანქანის ბორგლები ჰაერში დაახლოებით 10 მეტრით იყო აწეული. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. მაშველები ამ წელს ტერიტორიიდან გაყვანას ცდილობდნენ. ბათუმის თოჯინების თეატრი 19 საუკუნის ისტორიულ შენობას განეკუთვნება და ახლა მასზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობდა. შენობისგან მხოლოდ ფასადი იყო დარჩენილი, რომელიც ამ წელს დაცემამ დღეს სრულად ჩამოშალა. თოჯინების თეატრის ამ წელსგან გათავისუფლება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები რამდენიმე საათით ცდილობდნენ. სამშენებლო მასალის დატვირთული ამ წელს შენობის იმ ნაწილს დაეცა, სადაც თოჯინების თეატრი და პროფკავშირები იყო განთავსებული. შემთხვევის დროს არავინ დაშავებულა, თუმცა ისტორიული ძეგლის დიდი ნაწილი დაზიანდა. აჭარის მთავრობაში განმარტავენ, რომ ფასადი პირვანდელი სახით აღდგება. ამას შესაბამის სამსახურები შეისწავლეს და გატარდება შესაბამის ზომები და ამასთანავე მინდა გითხრათ, თუ ეს ძეგლი დანგრეული არ არის, დაზიანებულია და რა თქმა უნდა აღდგება. ბათუმში თეატრის მოულოდნელ კრევას თავისუფალი დემოკრატების წევრი დაუდევრობა დაფასებს. ამის გამო კობაჩხეიძე მუშახელის კვალიფიკაციის ამაღლებას ითხოვს. აქ გვაქვს საქმე არაკომპეტენტურობასთან, რადგან ადამიანები, რომლებიც წარმართვას საკეთებენ ამ საქმეების, არ არიან კომპეტენტურები. მათ არიციან, როგორ მოექცენ იმ მიმდინარე მშენებლობას, როგორი ნორმები დაიცვან და როგორ აწარმოონ საქმიანობა. მუშახელის არაპროფესიონალიზმზე საუბრობენ ადგილობრივებიც. ისინი ფიქრობენ, რომ მშენებლობის დაჩქარებული ტემპები ბათუმს ძველ სახეს აკარგვინებს. ბევრი რამ, რაც ქალაქში კეთება, პირველი ეს არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის სიჩქარე. საბოლოო ჯამში ვიღებთ კიჩს, სიმულაციას და უხარისხო მშენებლობას, სამწუხაროდ. მე ვფიქრობ, რომ ამაზე რეაგირება უნდა მოხდეს ბათუმელებმა, რაც შეიძლება სწრაფად. რამდენიმე თვის წინ ბათუმში რეაბილიტაციის პროცესში კიდევ ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი სასტუმრო ლონდონი დაინგრა. ახლა კი მის ადგილზე მრავალფუნქციური კომპლექსი შენდება. შემთხვევითობის გამო დაინგრა გოგებაშვილის ქუჩაზე მდებარე პოლიციის ყოფილი შენობაც, თუმცა ამ დრომდე არავის პასუხისმგებლობის საკითხი არ დამდგარა. ბათუმელები შიშობენ, რომ იგივე ბედი შეიძლება გაიზიაროს ფოსტის შენობამაც, რომლის რეაბილიტაციაც სავარაუდოდ უსაფრთხოების ნორმების დაცვის გარეშე მიმდინარეობს.